ნამდვილად უსმინე იმისი ერთ-ერთ კანდიდატს იმისი კანცლერობის გერმანიის, რომელიც თვითონ როგორც მასზე ამბობენ, რომ ის არის ყველანი მოკლედ დაახლოებით ისევე ხმებს ვრცელებენ, როგორც ვრცელებენ ტრამპს, რომ ის არის ესე იგი რადიკალური მემარჯვენე, პუტინის მომხრე და ასე შემდეგ, ნუ მან თქვა რომ არანაირად, ნუ ევროპაში ეს არის, ხო, ევროპაში არის და ამერიკაში კი არა, ყველგან, ესე იგი ვიკიპედიაშიც რო შეხვიდე, იმაზე ესე იგი წერია იმაზე, რა ქვია, ჰიტლერზე წერია და გერმანიის ფაშისტურ პარტიაზე, რომ ისინი იყვნენ ულტრამემარჯვენეები, ხო, რანაირად, ხო, მაგრამ ნუ როგორც არის რა. ხო, ნუ ეგ სისწრაფე. ხო და ესე იგი ამ ქალმა ვინც ილაპარაკა, თქვა რომ ჩვენ ვართ ლიბერტარიანები ისინი, კონსერვატორები, ჩვენ გვინდა კონკურენცია, ჩვენ გვინდა თავისუფალი ვაჭრობა და მოკლედ ესე იგი ილაპარაკა, ესე იგი გამოთქვა სიმპათიები ტრამპის მიმართ, ახალი ადმინისტრაციის, მომავალი ადმინისტრაციის მიმართ ამერიკის შეერთებული შტატების, ილაპარაკა იმაზე, რომ ჩვენ ეს სისულელე უნდა.